საგარეო პოლიტიკური კურსის აშკარად ცვლილება თუ დასავლელი პარტნიორების შანტაჟის მცდელობა. ანალიტიკოსებს შორის მსჯელობენ, რა არის ივანიშვილის გუნდის მიზანი და რას მოუტანს საქართველოს ჩინეთთან ურთიერთობების სტრატეგიული პარტნიორობის ხარისხ შეყვანა. ჩინეთის პრეზიდენტთან ირაკლი ღარიბაშვილის შეხვედრის შემდეგ მთავრობა აქვეყნებს განცხადებას, რომელიც ასახავს, როგორ ითანამშრომლებენ საქართველო და ჩინეთი პოლიტიკური, ეკონომიკური, ხალხთა შორის კულტურული ურთიერთობების და საერთაშორისო განზომილებებში. Salome Chadunelli gaetsno ertobliv ganzkhadebas da gagvatsnobs akhla shepasebebsats. Tiakh sakartvelosa da chinet shoris strategiuli tanamshromlobis khelshekruleba uke qolasvis khamisatsomia da mishis shinarsi nebismier sheuzlia tsaikitkhos tavrobis administratsiis gverdze romelis dges gamokveqnda. Am dokumentis mikhadvit chven vigebt rom chinetan strategiuli partneroba 4 ganzomilebas moitsavs. Es aris politikuri, ekonomikuri, kulturuli da saertashoriso. Am 4-dan ki gansakutrebit mtsvave da kritikuli da problemuri saertashoriso urtiertobebis spetsialistebitsvis aris politikuri da saertashoriso ganzomilebebi. Isini განმარტებებს მოითხოვენ საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციისგან, მაგალითად, რას გულისხმობს მართველობით დონეზე თანამშრომლობა ჩინეთთან, სახელმწიფოსთან, რომელიც არის ავტორიტარული და რომელიც არ ეთანხმება ნატოს გაფართოების პოლიტიკას, და მეორე მხრივ საქართველო, ქვეყანა, რომელსაც კონსტიტუციაში უწერია, რომ მას სურს გახდეს ნატოსა და ევროკავშირის წევრი. Ამასთან განსაკუთრებით პრობლემური არის სპეციალისტებისთვის ჩანაწერი იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს მთავრობა მხარს უჭერს ჩინეთის გლობალური უსაფრთხოებისა და ცივილიზაციის პოლიტიკას, რომელიც კრიტიკოსებისთვის აღიქმება როგორც ჩინეთის გლობალური გავლენის გაძლიერების მცდელობა და დასავლური წესრიგის ალტერნატივა. Ამ კონტექსტის გათვალისწინებით და ამ პრობლემებზე დაყრდნობით სპეციალისტები ასკვნიან, რომ ერთის მხრივ ირაკლი ღარიბაშვილის ეს ვიზიტი და სტრატეგიული პარტნიორობა ჩინეთთან არის მორიგი გზავნილი ხელისუფლებისა, რომ მათ შეიცვალეს პოლიტიკური, გეოპოლიტიკური კურსი, და მეორე მხრივ ეს შეიძლება იყოს აღქმული როგორც შანტაჟი კანდიდატის სტატუსის მიღებით. Ისინი დაამყარებენ ურთიერთობა ჩინეთთან, რუსეთთან და სხვა ავტორიტარულ სახელმწიფოებთან და ამითი თითქოს რაღაცნაირად ხდება რაღაც გარკვეულად შანტაჟი ცდელობას გავს დასავლეთის, რომ მათ რაღაც გაითვალისწინონ ქართული ოსნების ინტერესები. Თან გინდოდეს ევროკავშირში შესვლა და ნატოში შესვლა და ამავე დროს თქვათ იგივე ნატოს მხრიდან და შეერთებული შტატების მხრიდან ჩინეთი აღიარებულია როგორც მათი გეოპოლიტიკური მეტოქე, ბუნებრივია, რომ ეს ორ სკამზე ჯდომა ერთად არ გამო. Კარგად უნდა შევისწავლოთ ყოველი წინადადება და შემდეგ უნდა ვთქვათ, რა საფრთხეების წინაშე შეიძლება დადგეს საქართველო ამ დოკუმენტზე ხელის მოწერით. Ну, დენონსაცია ყოველთვის შეიძლება, რანაირ პრობლემას არ წარმოადგენს, უბრალოდ ეს რა თქმა უნდა არ არის მიზანშეწონილი. გაღიზიანებს მეტი არაფერი მოყვება ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან. Რომ იყოს მხოლოდ ეკონომიკური ნაწილი, ამერიკა ამას შეხედავდა ძალიან ნეიტრალურად და შესაძლებელია პირიქით თქვა, რომ დადებითიც არის ესეთი ურთიერთობები. Magan rodesats politikul nazeshi khteba da ik ragatsa saerto miznebis da saerto azrebis chamoqalibeba khteba chinetan ver mokhteba ubrod imtores ari kvetrat gamokhatuli autokratia es aris diktatura partiuli diktatura sakartvelo aris demokratia da ubrod ranairat undatro politikuri tanxvedra moaghdinon am ori sakhmtsipus kartvelos khelisupleba dges gveubneba rom strategiul tanshomobas itsqebs kveqanastan რომელიც ორივე ამ ორგანიზაციას, ნატოსაც და ევროკავშირსაც, გამოცხადებული ყავს როგორც რუსეთის თანაბარი საფრთხე. სიახლე, რომელიც დღეს შემოდის, ჩვენ გვაყენებს ძალიან მძიმე მდგომარეობაში და პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის მორიგი ნაბიჯი, გადადგმული სწორედ დღეს ამ კონტექსტში, რომელშიც საქართველო იმყოფება. Კითხენ, რომ მეტად გააღიზიანოს და მეტად გამოიწვიოს ევროპელი პოლიტიკოსები მომავალი კენჭისხრის წინ, რომელიც ჩვენი კანდიდატობის საკითხს უნდა შეეხოს. საქართველოს მთავრობა, რომ ჩინეთთან სტრატეგიული პარტნიორობის დონეზე აპირებდა ურთიერთობების აყვანას, არ იცოდნენ პოლიტიკოსებმა, ოპოზიციური პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლებმა, პარლამენტის დეპუტატებმა. ისინი აცხადებენ, რომ ინფორმირებულები უნდა ყოფილიყვნენ ამ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. სწორედ ამიტომ მოითხოვენ დამატებით განმარტებებს პრემიერ-მინისტრისგან. რამდენიმე მათგანმა სადეპუტატო კითხვაც კი გაუგზავნა ირაკლი ღარიბაშვილს ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. ოპოზიციაში აცხადებენ, რომ საკმაოდ ბევრ კითხვის ნიშანს აჩენს ჩინეთთან სტრატეგიული
strategiuli partneri obagansa cu trebuit politicuri. Ami marturile bit da mi-a chiniat rom mes am geopoliticuri bitare biscatualistine bit ai biscatualistine bit rom sacartolom elis candidati cuernisa status șezleba aghikme bodes moric cerze candidati statusi sa sabotajat. Ariani iseti opozitori politicuri partii sa armomatgen la bit rom la bit sam harstu cerem economicuri tanam rom lobby sa gahrma bebase chinetan tumca cartul iotne bispiro pepsi isini arendobian arcet cadat cotile basta arcetii muhs romeli sam halșecurul bashi aris moțemuli, stored amitom, isini ațhate pe rom, cine tantanam șomloba, cu anastan romul tanatalian, pe uricit cu snișanie, cu cilul atlanticul alianța, pe urmat mierga moțemul document și escue ana, aris saptre, matuis da amaze, o sau barz oretore, ta sus de samis disnato, su comunic eșit, aris moric gerze, da dastureba, emisarom, cartuli, oțneba, mizan mimartulatem trops, cu anis, euroatlanticul mistrapepas. Cine tan strategiul partenerul baharcet sa cam dublu documente are strategie. Cine tan strategiul partenerul bahar de unde kit se bie maciori sa arts parlament. Amitom, e zerti rogar public sau niliam, soplios tu isro, visan apire pe ta partenerul bas, da meure strategiul la ta partenerul bas, da meure e sari sa se vei sa cartul și de sa cum e psi. Sau niliu arts parlament iara persnișna, patoni premieristui, arts arsebul documente iara persnișna, suprotul sa avite ha gaic. Strategiul partenerilor Europa s-a amcarit. Razgul este cum se strategiul partenerilor Europa. Dacă tu l-ai stăn găpurul aia gândsă de, băși că cei care l-au arătat se bob, n-ați cum iar însă strategiul partenerilor Europa aramet strategiul urtiert găge bănu, velaze da bali doni să gas urtiert obiectiv. Să sau vreda, acum numo vârte da am răgătis demonize bă. Iți ati martă sunt strategiul să câte trebuie rogori să aris Europa să da Europa și să da America și atunci să te bine interesează și Magalita da naclis proiecte. Magalita de zece ani sunt cei proiecte pe românici. Ertoblu vin terese bise agani. Să cartul să da dasa altesa. Pune pe viarom. Am memartul bise cine vrei investiții pe unda. Și ești gudos. Cu eu pune bine drum. Cine tiki neva cioni strategiul partneri. Da ra. Am isu can ra igulis cum pai scom da avixnam. Rati pis tanam shom lobazia sau bari. Rati pis partneri lobazia sau bari. Rashi du vechmare ba. Rashi vechmare bit. Estu ragata concretul proiect am de dadis, da, concretul ragața business gari de bam de dadis, cu ambauia. Da, da, scoate le basaj tot vin mi. Ehat armoid binet, cu ochi nis ragața sagare o politicuri mimartule bit, ragața umnișnolovan, ez gadat scoate le bazu gue sau bre bine, da, parlament ce amazi arăvit ar dialogi ar copila. Ai ce ni helmo țarule bi, opoziția și da, mati televizie bi, ce amis gambo cu acheli kebner, radros strategiul tanapșom. Agmus, dar om. Cine strategiul tanapșom lobac? Belgia asta, Germania asta, Dit Britanie asta, Polonia asta, da, gagic vrde vrde Ucraina asta. Romelu mi-a axpot, da, ce e nihel noțarul, ara. Uite, romati, am uțan ara. Srom, hoela, nabigi, romeli, sakartolos, interese, se hmiane bada, șei sa da geba, es gagilgo. S-a interesat detalii arom premier ministrii cine și vizitan vizit Israelul mizneb tânde că ușire bine informire buliarico arts media da arts politicuri spectri s-a dat pirul informații premier ministru monetilor bândam mico să miego să zăpulo tămășebis găxni ceremonie și vizitul tătre bidean meuretrăski găxtat nobilirom să cartul de cineti strategiuli partneri bim xtebiar tava cineti tavs armoșen zrogos democratiuli cu gana tum sasinam tu eșis sari saft oritarului da martavs erti comunisturi partia fidom hausis bolu angarișis mihedui cine ci politicuri uplebebi ar arsebob, scholo samokalko uplebebi minimalur donezia. Am pozegi prosaheli suplebo spektrși, gansak utrebitaris ca akti urebulim șeloba cine tis roli strdastan da gaușirebit Amerikis Shertebuli Shtatebis gavlenebis apirconet. Salome, madloba, salome, ce adunel susmedit, pirda pireterși.